ხდება, მოვიდნენ? კი. ჯამენი კაცია. 4. ოთხი წვევამდელი გვყავს, რა გინდა? კაი, მიდი, შემოიყვან, უცებ რა, გავისაუბროთ რაღაცა და მე უცებ გავაცნობთ იმას. ესე იგი 25 კაცი, პირველ იმაში. აბა, დადექი, ოჰო, რა კაი ფანტაზიები არიან, კაი, გაიცო, გავასვეთ ყაზარმა რა იყო, დადექით, აბა. ჩვენ გერაწოლეთ. ძალიან კარგი, კარგია. 1 2 3 4. ძალიან კარგი. აბა ერთი მაინც, აბა სმენა. მაინც აღარ გვედები ხართ? სწორდი ჯერ ბოდიში. აბა ვნიეთ კაცო, ისეთი სიმპათიური ხალხი ხართ. სწორდი! ერთი მოიწი ახალგაზრდა შენახეთ, მოიწი ცოტა. სწორდის რო ვამბობ შენ აგეხება ეს სწორდი? ჩემზე დარეკილია და ეგრევე სმენაზე დავდგები. სად ანუ შენზე დარეკეს და ეგრევე სმენა? ეგრევე სმენას გავაკეთებ ხო ჩემზე ხო დარეკილია. რა გვარი ხარ შენ? მე ფხანკაძე. მერე ფხანკაძე რო ხარ რა არის ითქმა კიდე მაგით. აკაძე ვარ რა, აი ვარ და ერთი წუთი ჩემი ძმა რა. აქ სხვა სიტუაცია და სხვა გაგებაა და არ გვინდა ხე ეგეთი ლაპარაკი. სწორდის რო გევლები გააკეთე, არ გვინდა სწორდი. ამას უღურა. მაგაზე კი არა ვის გინდა ის იყავ ბიჭო არაფერი შეგეშალო შენ კაი. გაიგე! მაგაზე შენც ეხლა ისამხავდე, რა გვარი ხარ შენ? ჯავია. მე რა არის კაცო, რა იყო, ვერ რა ხარ? აი ეხლა მოსული ხარ რა არის, რას ეხლა წილობ თუ რას შეცკობ აკა? რაღაცა ნორმალურად ჩაიძე, რაღაცა ნორმალურად მოგე ჯარში ხართ მოსულები. რა გვარი ხარ შენ? მერაბიშვილი. მერაბიშვილი. ამას უღურე ახლა, ამას. რა არის მე რა არის მერაბიშვილი? რა რა გამოიყურები მერაბიშვილი რა არის ესა? როგორ შეიძლება ესეთი კაი ჯარისკაცი რო ხარ? როგორ შეიძლება? ამას უღურე, აი უღურე რა, როგორ შეიძლება ესე კაი ბიჭი ხარ შენ? როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება ესეთი კაი ბიჭი რო ხარ? როგორ შეიძლება? ესეთი კაი ახალგაზრდა რო ხარ, როგორ შეიძლება? ამათ უღურე არავის არ მეშალა. აქ არის ჯარი ეხლა, არ მინდა რა ძველებური ამბები და ისინი და ამას არ გაგვეთ, ყველა ყველაფერს აკეთებს, რაც გეტყვით, ლეიტენანტი ყველაფერს ვაკეთებთ. წავიდა დაუშვა. ადგილზე დაბიჯდია. წავიდა შენ, წავიდა აზიდვები, შენ 1 2 გამიკეთა, შენ წავიდა შევოლერის მაროდეს გამიკეთებ შენ დაიჭერ, მიდი წავიდა. მოდი აქ რა კარგია, კარგია ვაკეთებ ყველა, ესე ყველაფერს აი ეს მაკეთებიეთ. ყველაფერს. დასტოვა კარგია. დასტოვა, ჯერ სადა ხარ, ჯერ სადა ხარ, ეს წავა. ჯერ სადა ხარ, არაფრისა ტყვიის არ უნდა გეშინოს. ჩვენ წამოვიდა ტყვია, აბა სად არის? ჰა, წამოვიდა პული და და ჰა, რა, ვის ეშინია? ვის ეშინია? არავის არ გვეშინია, წამოვიდა ყობა მტყორს, აბა ფუა არაფრის, მაო. არავის არაფრის არ შეეშინეს. ვაფშე არ შემშინებია. დათვი მოდის, დათვი, დათვი მოდის, აბა. მე დათვის მეშინია მე. მე კი რა დათვი რა ვიტან მართლა ეხლა დათვი დათვი რომ მოვიდოდა. ეშინია დათვის რა. რატო უნდა გამოუღლეთო დათვი? დათვის კი არა, ჩიტის გეშინია შენ საწყარო შენ. შენ რო რაღაცა დაიწყოს მართლა მე რას ის. სხვათა შორის ჩიტები არსებობენ კატეგორია მეც მეშინია იმათ ეხლა ხო დიდი ჩიტები რო არიან. თქვენ რო იარაღს აიღებთ ხელში გელნაცვალე. ბოდიში რას? თქვენ რო იარაღს დაიჭერთ ხელში მერე რა უნდა ქნათ? ჯერ არაფერი მე არ დავიჭერთ. რას ქვია არ დაიჭერ? რას ქვია არ დაიჭერ გელნაცვალე, რას ქვია არ დაიჭერ? აი ეს არ დავიჭერ. ძალიან კარგად დაიჭერ, რო დაგჭირდება და საქართველოს რო დაჭირდება და ქვეყანა დაჭირდება დაიჭერ. ბოდიშით რო გაწყვეტინებთ, მაგრამ უნდა გითხრათ, მე იარაღი ძალიან მეშინია და ვერ დავიჭერ იარაღს ხელში. დაიჭერ! ვერ დავიჭერ. დაიჭერ ცუდად ვარ იარაღი და ეხლა დაიჭერ. მომეცი ხელი გამომართვი იარაღი და დაიჭერ. გამოვიდა თო. ადი, ცუცულ, ადი. შენ ყოფილა ჯერ. ცუცულ როგორ ახარ ცუცულ? კარგად ხარ? ჯერ რაღაცა იარაღი მესის რა. კარგი, ეხლა ეს არ მიკვირს, გული მიგდით და რაღაცა არ მიკვირს. ეხლა მოხვედით, ფორმებიც კი არ გაცვია და ეხლა იწყებთ რაღაცა. რიგითები ხართ. მაგრამ სულის კვეთება თუ გაგაჩნიათ, აი რომ, აი რომელი ხართ მზად ერთი ნაბიჯით გადმოდგით წინ, ვინ არის მზად რომ საქართველოს უღალატოდ ემსახუროს? აი რომელი ხართ მზად? გადმოდგით ერთი ნაბიჯით წინ. ერთი ნაბიჯი წინ გადმოდგით. აი ესე იგი არავინ არ გადა. მე რა ვარ, მე რა დავიბადე ესეთი გიჟი, რა თაობა წამოვედე, მაგას რა ვარ ესეთი, რა ვარ. რა ვარ ესეთი პატრიოტი ვერ გავიგე, არ ვიცი, არ ვიცი. რა ხდება აბა? ამერიკელები არიან მოსული და რა ხარ შემოიშლა? ამერიკელები ჩამოვიდნენ, მიდი, მე კაცო, კიდევ კაი, ახლა რა კარგი, ამერიკის ინსტრუქტორები ეხლა ჩამოვიდნენ და აბა თქვენ იცით რაღაცა, რაღაცა წვევანდელები რაღაცა. აბა გელაცვალე. აბა გელაცვალე. Hello soldiers. გამარჯობა. გამარჯობა, გაუმარჯოს, hello, გამარჯობა. How are you? Oh, Thanks. How are you, Mr. Ando ლეიტენანტი, Ula, yeah. So yeah, that's Oh, is everything okay in the army? Yes, of course. Yeah, yes, that's yes. good. That's so good. Yes. Are all army men satisfied with? Yes, of course. Yes. Yes, that's so good, man. Yes, yeah, that's so good. Are food and drink enough for soldiers? Oh, yes, of course. That's good. Yes, that's of so course, good. Yes. So good. Yes. How many soldiers have you? Yes, of course, yes. How? No, listen, I asked you, how many soldiers do you have? Yes, აბა რას გეუბნები კაცო? Yes, of course. Yes, Don't yes. you know English? Yes, of course, yes. Are you playing an idiot? Yes, კაცო, რას გეუბნები? Yes. რა ვერ გაიგე? რა ვერ გაიგე? Are you playing an idiot? Yes, of course, რა გითხრა მეტი? Are you playing an idiot? მაშინ no, აღარ გაკეთდა საქმე, რა გითხრა აბა? Yes გეუბნები არა, yes. You an idiot, don't make say. You have bullshit! You're so low sleep. Have bolt! Well? Fuck you! Yes! Yes, fuck you, yes, რა გითხრა? ვა, გადამევე, მე არ მესმის, კაცო, ენა თუ არ იცი, სად ჩამოდიხარ, შენ კაი ადამიანი. არ უნდა იცოდე ინგლისური, სად დასავლური მისწრაფებების ჯარში მოდიხარ და ახლა მის მე არ ვიცი ვინ მოყავთ, საიდან აგზავნიან, ეტყობა ახალია ვიღაცა. მე არ ვიცი, მე არ ვიცი. ეხლა რაც შეეხება დღეს ეხლა ძალიან არ დაგძლით, მაინც და მაინც ცოტა ისეთი რამეები გვექნება, გაცნობა რაღაცა ყაზარმაში დაგათვალებ რაღაცა, თავს გადავიპარსავთ ყველანი მოწესრიგდებით და ეგ იქნება ხვალიდან დავიწყებთ. მოდი ერთი წუთი შეიძლება? მე რო არ გადავიპარსო თავი თუ შეიძლება. შენ რატო არ უნდა გადაიპარსო თავი? იმიტომ რომ არ მიხდება ეგ გადაპარსულ თმები, ცუდად გამოვიყურები გადაპარსულ თმებში. ცუდად გამოვიყურებ გადაპარსულ თმებში? ეხლა ხო გლიჯავ ყველაფერს. გლიჯავ ალენ დელონი ხარ რა, თუ ვინ არის კიდე ეხლა ეს? ვან დამი თუ რა ქვია ცინებად Brad Pitti, Brad Pitti. ხო, ვინც არის რა, არ გადაიპარსავ. ხო მაქვს რა ერთი რა, უფროსო რა რა. კითხვა გაქვს აბა? ვაფშე აქ რა პირობებია თო? პირობები ძალიან კარგია. ეს არის თანამედროვე ტიპის ყაზარმები, ეს არის თანამედროვე შეიარაღება, აქ არის ყველაფერი თანამედროვე, ყება არის. მაგ პონტში არ ვაფშე კაი პონტები ჩითავს. რამე კლუბები, დვიჟენია რაღაც ნაშობა რაღაც ეგეთ. ესეც კი თუსოვკები. აა თუსოვკები რაღაც. აქვე გვაქვს სტრიპტიზ კლუბი და დღეს ცეკავს ბატონი პოლკოვნიკი. კი, ცოტა დაატანეთ გონება რაღაცას რო ვილაპარაკებ. ის რა მაინტერესებს? დიახ. უფროსო. ცოლის ნახვა შეიძლება? ცოლის. ცოლების ნახვის საშუალება გექნებათ, რა თქმა უნდა. ყოველ შაბათ დღეს ცოლების ნახვის საშუალება გექნებათ უპრობლემოდ. ვისაც არ აყავს ცოლი დავხსნათ იმან. ვისაც არ აყავთ, მაშინ ფული შეაგროვეთ და ჩემსას განახებთ, აბა. აქ მე ვიცილი მარტო. გაიგე ალენ დელონი? გააღე ახლა ჩემ ხელაპირი. აუ მაგარი. გენერალი მოდის გასწორდით ყველა. გასწორდით. ბატონო გენერალო მოწყობილო ენა დამებარე, ბატონო. თავისუფლად. ენა დამება კაცო, რა ვინ არის? მარცხნისაკენ. მარჯვნისაკენ. ზურგისაკენ. ესაა თქვენი მომზადებული ოცეული. მარჯვენა და მარცხენა ვერ გაგირჩევიათ. ბატონო გენერალო, გამოვასწორებთ ამ შეცდომას, პრობლემა არ არის. რას გამოვასწორებთ? დღესვე შტაბში პატაკს დამიწერ, გასაგებია? ოი! გასაგებია არის. მე ხო არ გადაირიეთ? რას აკეთებ? რას ბოდიალობთ? რა არის ეს? რას ბოდიალობთ? ვინ არიან ესენი? ჯერ ვაფშე სეძახილი ვისწავლოთ. აბა გამარჯობა როგორ უნდა? გამარჯობა, მითხარით ახლა. მოგესალმებით ჯარო. გამარჯობა. აბა როგორ გეკადრება რა? გაიხარე. გაიხარე კი არა, გაუმარჯოს. 3 4. გამარჯობა ჯარი. გაუმარჯოს. კაია, კარგია. საქართველოს ძლივებას გაუმარჯოს! ვაშა, ვაშა, ვაშა! მარჯვნისაკენ წავიდე კი. ოიცა მე შემეშალა? არა, ჩვენ! თქვენ შეგშლით. გასაგებია. გასაგებია, ეხლა რაც შეეხება. რაც შეეხება ჰიმნი ეხლა ალბათ არ ვიცი მე როგორ მღერით, მაგრამ მოდი ჯერ მინდა თქვენი სმენა გავსინჯო რა. ეხლა დილას რო დადგებით, მთელი ამბავი რო იქნება იქ. აი როგორ სულისკვეთება რაღაცა მანახე სიმღერაში რა, რაღაცა. ეს სმენის პრობლემა არა, მაგრამ პატრიოტული სიმღერა. მაგრა დაქარი, მაგრა დაქარი, დატყდე. გაჩუმდი, გაჩუმდი, არ მინდა. მიდი აბა შენ ჯიგარო. თავისუფლება ისე არ მოდის, რა პონჩი არ მოდის, თავისუფლე დახკარი. მაგრა დახკარი და მაგარი დაკრული გაქვს შენ თავის დროს. ვიღაცა მაგარი დაკრა თავის დროს. ეგ ბირჟაზეც არ წავა დაჟე. აბა შენ იმღერე. არ მინდა შენ იმღერე. სანამ შენ მე ვიმღერო რამე პატრიოტული სიმღერა. პატრიოტული ახლა მითხარ თვითონ სტილში რა სტილში ვიმღერო. რა სტილი და ის შემისრულე ჰიპ-ჰოპი, რა სტილი პატრიოტული? პატრიოტული. კარგით. თავისუფლება ისე არ მოდის, თავისუფლება რობოთა ხვედრია. კაი, აი გენაცვალე, კაია. კაია. აი ესე დილა 7 საათზე რო დადგები, წყობში აი ესე უნდა იმღერო, გაიგე, აი კაცი. რომელ საათზე? 7-ზე. 7-ზე უნდა ავდგეთ? დილის 7-ზე? ხო, აბა, საღამოს. მაიცა რა. საათს ახო შენ ვერ გავიგე. დილის 7-ზეც უნდა ავდგე, წავალ დავიძინებ. ადრე ვარ ყველასადროული. მართალია, ჩვენ ხო არ დილის 7-ზე კარგად გავიღვიძოთ ნორმალი. პირველი დღეა, კაი დავიძინოთ არა ეს ხო საწოლისკენ სიმღერით აბა, არ ადგილზე ნაბიჯი, ნაბიჯი არ წავიდა 1 2 1 2 დაიძინე გენაცვალე. ილია.